Kidev ertkhan mogesalmobit, es aris kronika 2 saatse, me Levan Kvatashidze var da gamushobashi nakhvt. Transnaționalul organizabil Dana Shaulshi braldebulebs patimroba shepharda sasamartlos gadaqvatileba da mkhareta pozitsiebi kronikashi. Parascandaluri documentebi politikuri shepasebebi shekvetil statiebsa da rezolutsiebse. Transnaționalul organizabil Dana Shaulshi braldebulebi mosamartlen patimrobashi datova sasamartlom srula da agmaqopila prokuraturis shuamdgomloba. Cina sasamartlos khdoma 14 septembers gaimarteba, sadats mkhareebi ukve mtkitsebulebebis dasashvebobis sakitkhze imsheleben. Bralis damtkitsebis shemtkhovashi dakavebulebs 20 tslamdian uadot patimroba emukrebat. Makabuladzia pirdapir etershi da mkhareta pozitsiebs gagvatsnobs. Levan, cu un sora de agnișnet, mosamartle tamar mcedlișulma, surulat gaiziara, bral de bism haris motronada, exuia piri, patim robași datova, akedan sami piri, ușua o destreboda, sakaloko sasamartloși, sasamartlo proces, sami piri, kim, zebniulat gamut haddada, madda usreblad, șepardat patim robara, ceheba piru, ganshadebeps, mediastan, rogurt, dacă au bulebis advocate, bisasave procurorism, hridan, saham tipo bral de Bam, bobstrom sakmeshi arsebobs qvela mtkitsebuleba, romelic aris tvalsaçino da romelic adastureps am pirebis, am danashaulebriv jgupshi monatsileobas mat kavshirs khamzvanel pirebtan, romlebsats rogorts ukve gitkhari dausreblad ukve shepardat patimroba, aseve prokurorma daasabuta tu ratom itkhovs prokuratura, ratom itkhovda mat patimrobas, misi tkmit arsebobda saptkhe imisa rom es adamianebi datovebnen kveqanas an mokhteboda mtkitsebuleba ulebebis ganadgureba an kidev isini tavidan chaidendnen akhal danashaus rat chekheba datsvis mkhares datsvis mkhare ariziarebs am gadatsqotilebas romelits mosamartlem gamuatsxada sheidzeba itkvas rom samive matgani araghiarebs brals tsardgenil brals da artsnobs tavs damnashaved movisminet upleba damtsolebis mkhridan ganmarteba imis shesakhep rom or pirs romelits maqurebel sheva from დაკავებულებს შორის არის ორი მოქმედი ადვოკატი ამ ადამიანებს ჰქონდათ უბრალოდ სამსახურეობრივი გადაკვეთა ხელმძღვანელ პირებთან და ამბობენ რომ ეს იყო ადვოკატის და კლიენტის ურთიერთობა. Ასევე მოვისმინეთ ისიც რომ კონკრეტულ პირებს დაკავებულებს აქვთ გარკვეული პრეტენზიებიც და მოვისმინეთ ისიც რომ საქმის მასალებში როგორც უფლებადამცველები აცხადებენ არ არსებობს არც ერთი მტკიცებულება რომლებიც ამ ადამიანების დანაშაულს ორგანიზებულ დანაშაულებრივ ჯგუფში Raime pormit damt, kitzeps. Șokirebuli var, ambraldebit, da, mintah, mama, ho, da, nu-ți haderom, sa advocatul sa kmianoba, sa kmianoba, treba sa aptrist inașe. Ce mi dați fi scoși în copii, ahorțele, da, sa advocatul sa kmianoba. Imis mirma, masara nairice, da, nașauli, arcea udenia. Ce mi dați fi scoși în copii, dumnezeu, hlebit sargelor, da, ambulsom, masara, arcea udenia, agniștuli, acusat, scabral de poliție, mimartom, mas, ceaude, agniștuli, navaș grete, sakitri, sa samarto, domazeta, șem dom și specialul, sam sahuria se urma, specialul departamentului, am istui, sa am înțeleg, să dați mimartom, șem dom și. Mi dați să scăpați iribișem, hebrobatski arab, casagebasta, da, sfam, ciamotrui, da, nașaulele. Esari, soli, fantazii, snaopi, procuratori, absolut urat subiectului, șehedule, da, pragmatului, poziții, da, dați. Itsebule, biti, hasiati, smidgome, bi sa e total, ali sa cunci, sa admodvenili, absolut urat, aris, holot, varaudebi, da, ce mi dați să scăpați, arzi, mokmedi, advocati, da, ucev, da, haxi, urdiu, da, hamarebas, sexul e bral de bulsurat, da, nu tani, da. Gata, scotile, bai, eu sunt bral de bus, șef, parda, patnul, ma ce-o sampi, sta ustrebda, ca SM, SP, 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 SP,
Rachebă sa sa martlo procesis, mim din are obisa srogor cuco ghitarit, samiu matganit, ardganil bral și taus. Udanașa uot snopsta samiu matgan mai sarge blat dre, sa sa martlo procesis, situit gamoslis. Uplabit mat mi martes, mosa martes, da gan martes, ratom tulian, udanașa uot, am zacma od zime danașa uot și taus. Rogort ma urebel mai ti se irter tipiri, aris turketis mokalake, mehmed citlaki, romel mat stres, mosa martes, mi marta da utro. Rom mi-si da ca o bistros, mi-si mi-mart ganhorțiel, dar asta tana domo proba aseve, manganat schadarom, mi-si sahši, chlek, isa sahmučenili, narkotike bi masare, kutno da darom, mi-si narkotike bi adgilze, samartal dam celebma, mi-tane samo, mi-si mi-neta ampaktan da ca o șire, bi-ta advocat izgan marte batrom, mumhtarze, da ihotuara, ampakt, condatuara adgili, ama special urisa gamodzebo, utreba șei salis, recheba advocate, mokmeda. Advocatul Somlebic s-a brăl de bost cam zeiurnen, s-ar modgeni la bigan s-a cutrabit v celi, o s-a cutar situit cam osloași manu charzoide, romeli s-a amtkit se darom masm hod, s-a kmiani urtier toba konda, helmzuanel pireptan, am danesha ulebrivic gupis, helmzuanel pireptan, matșoris, man da da storarom, misi clienti i o sored narica jaeva, man tkarom, misi ihmare bodam, pirovne bas, juridiul s-a kitrabis mogoare bași, asta problemuri tranzacție, bis, ganhorțele, bași, tumța, mas argas cenia, ranairi kitwa, dar o gorci sambob, srua de indoboda. Mis client da, arconda, ranairi informația, mi se sahe prom. Es puli și s-a zluat opilico, e greț o de buli, șavi puli. Race, heba, zebnil pireps, rogorțu cu vitharit, sami adamian iari, zebnili, sagam od zuebo sakmis masale bitirkovarom. Isin iari, am danesha ulebrivic gupis, hemzuaneli, pirebi, mati advocati, hoț armod genili, drevan de sa samar, hoț domaze, da mantkarom, zalem bevri detali iari, bundovani, sakmeși de gasarkovia, aristuara zustad, da storad identificire buli, sored. Ești sami pirovneba. Sa comisia străilere bizdat urtvași, povnași, gamodzebnași, amașim bichtie nas dolars. Usamas migzauni în tanhapsi mistuisrom străilere bizm tzoleps satvauistuis gankutunli tanhamiuce. Pe tanhmebi procuratura srumki, cem sangarișle tanhabi ritshebode tumca, am tanhist armama vlobada danișnule bezore desaris. Morigit ina sa samartlos hdoma, tot hmet septembrie sarish, chanish nuli, shinagan sakmeta sam ministros da generaluri procuraturis, irtobliwi gamodziebis, shedegat gushingahta, mediistuis da sazogadobis, snobili rom gamovlenilia narkorealizatorta, transnacionaluri danasha ulebrivic gupi, gamodzieba, sisli samartlis kodexis, ori muhlit, oras mesamoce da as otmotame tot hmete muhlebit mim dinareobs, razgulismobs didiode.
odenobit, organizabili grupi smier, didi odenobit, narcotice bișezen, ucanon, cezen, așena, hoagasa, rebasta, asave organizabili grupi smier, didi odenobit, ucanon, șemosaulis, legalizația, rasat stanahta, didi sargeblis mireba, imșem trova și tu exiue pirs, sargenili bral debat, da, omtkit debat, mat oțițlitan, uvădotavi suflabis, ahkota, emukrebat. Madluba sa samartulos, gadatskoteleba da mkharita pozitsiebi Mak Abuladzem gagvatsno. Parasmier gasajarobuli dokumentebi da lobisturi sakmeobistvis gadaghteli milionebi sakhelisuflebo gundshi atskhadeben rom Saakashvili rogorc politikuri figura misi finansebis gareshi aravis ainteresebs. Amis tkmis saphudzvels umravlesobis tsevrebs eksprezidentisa da misi ojakhis sakhelit lobistebistvis dakharjuli tankhebi azlevt. Saubaria shekvetil statiebsa da rezolutsiebze romlebits paras dokumentebidan gakhta tsnobili. Megin Arsavidze am temit cronikis pirdapir eterši. Megi gizmet. Საქართველოს გუნდში ყურადღებას ამახვილებენ იმაზე, რომ ის აჟიოტაჟი, რომელიც საზოგადოება მიხელ სააკაშვილთან დაკავშირებით ნახა, იყო ხელოვნურად შექმნილი და ამაში იყო სოლიდური თანხა გადახდილი და სინამდვილეში მიხელ სააკაშვილის მიმართ მსოფლიოში არ არის იმხელა ინტერესი, როგორც წარმოჩენასაც სააკაშვილის გარემოცვა ცდილობდა სწორედ ლობისტების საშუალებით. ასევე ხაზს უსვამენ იმას, რომ გარდა სტატიებისა, რომელიც შეკვეთილი იყო და რეზოლუციებისა, რომლის ტექსტიც ასევე შედგენილი იყო, რომელიც ევროპარლამენტში მიიღეს, ამის გარდა რამდენიმე დეტალზე ამახვილებენ ყურადღებას, რასაც საუბარი არის დოკუმენტებში. Მათ შორის სახელმწიფო გუნდში აცხადებენ, რომ ირკვევა, რომ სალომე ზურაბიშვილზე იყო ზეწოლა მიხელ სააკაშვილის შეწყალების მოთხოვნით და ასევე აქცენტს აკეთებენ დოკუმენტებში არსებულ იმ ჩანაწერზე, რომელიც საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს უკავშირდება. ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტის ვებგვერდზე გამოქვეყნებული დოკუმენტების შინაარსი კი პრობლემას ისევ არ წარმოადგენს ხელისუფლების ოპონენტების ნაწილისთვის. Საერთოდ რა კავშირშია ამერიკის საელჩო და რატომ უნდა ყოფილიყო ჩართული აღნიშნულ თქვათ გადაწყვეტილებებში და იმ სიბინძურეში რაც ხდებოდა მთელი ამ ხნის განმავლობაში. ეს რომ ყველაფერი ცხადი გახდა იმ სიბინძურეს რაც ხდებოდა ამდენი თვის განმავლობაში, დღეში 10 ჯერ ხდებოდა სააკაშვილი ვითომ რა იდგა ამ ყველაფრის უკან. ეთილინებო ყველამ, ვინც არ უნდა იყოს, ეს მაღალი თანამდებობის პირი იქნებოდა, ის ევროპარლამენტარები, რომლებიც გამოდიოდნენ შეურაცხყოფას აყენებდნენ საქართველოს კონსტიტუციას, საქართველოს კანონმდებლობას, ქართველ ხალხს თავიანთი ოდიოზური განცხადებებით და თვითონაც ოდიოზური ადამიანები არიან და არანაირი მეგობრები არ არიან ამ ქვეყნის. Ხშირად ვამბობ ამას, ისინი არიან კონკრეტული პოლიტიკური პარტიის მეგობრები და მათ აქვთ კონკრეტული ინტერესი ქვეყანაში დაამხონ ხელისუფლება. თავი და ბოლომდე აღმაშფოთებელია ის რაც ჩვენ ვიხილეთ ფარას მეშვეობით და ძალიან დიდი შეთქმულება იყო დაგეგმილი და ახლა რაც განხორციელების სტადიაზეა ეს ყველაფერი, მათ შორის რა თქმა უნდა მიმდინარეობს და მიმდინარეობდა და მიმდინარეობს დღესაც დარწმუნებული ვარ განსაკუთრებული ზეწოლა საქართველოს პრეზიდენტზე. ეს არის ახლა მის სინდისსა და ნამუსზე დამოკიდებული. ეს დიანჯელოების და ლობისტების და კეზერაშვილების გარიგებებს ნუ დახვება. სააკაშვილის უფლებები არის დაცული. სააკაშვილის განთავისუფლების მიმართულებით საქართველოს ხელისუფლებაზე ზემოქმედებას ვერ მოახდენს ვერავინ. ამერიკის საელჩოსთან უნდა იყოს კოორდინაცია და მოლაპარაკებები, პირდაპირ წერია ვკითხულობთ ტექსტში, რომელიც გამოიწვევს იმას, რომ უნდა გათავისუფლდეს უკანონოდ მატიმარი სააკაშვილი. ამ შემთხვევაში იქვე წერია, რომ საქართველოს პრეზიდენტთან უნდა იყოს მოლაპარაკებები და ეს უნდა მოხდეს ნიუ-იორკში ვიზიტის დროს, როდესაც მას დაევალება პატიმარ სააკაშვილის შეწყალება. Ანუ რეალურად არა მხოლოდ მტკიცებულებები, სადაც ამერიკის ელჩი აქ სხვათაშორის ამაზე თავად საუბრობს ხოლმე და ბევრი სხვა მათ შორის ამერიკული მხარის განცხადებები, არამედ უკვე თავად სახელმწიფო დეპარტამენტის ვებგვერდზე გამოქვეყნებული ამ კონტრაქტის შინაარსიც კი პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ სამწუხაროდ საქართველოში არსებული ამერიკის საელჩო მონაწილეობს ამ პროცესში, რასაც ქვია საერთაშორისო სასამართლოს მიერ დამნაშავედ ცნობილი და ხალხის მიერ საქართველოს საზოგადოების მიერ დამნაშავედ ცნობილი პატიმარი სააკაშვილის უკანონო გათავისუფლება. ის რომ დედა ცდილობს თავის შვილის წამების შესახებ ინფორმაცია მიაწოდოს სოფლიოს, ამაში არაფერი არ არის განსაკუთრებული, ეს ბუნებრივიც არის.
ჩვენ ცადეთ კიდევ ერთხელ დაგვესვა გიული ალასანიასთვის კითხვები ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტის ვებგვერდზე გამოქვეყნებულ დოკუმენტებთან დაკავშირებით, ის კითხვები, რომელიც მას ბოლო დღეების განმავლობაში საკმაოდ აღიზიანებს, თუმცა დღეს გადაწყვიტა, რომ თავი აერიდებინა ჩვენ მიერ დასმული კითხვებისთვის. ის ვიამეთში ისე შევიდა, რომ არ გვიპასუხა და კლინიკაც უკანა გასასვლელიდან დატოვა იმისთვის, რომ მედიის კითხვებისთვის თავი აერიდებინა. Megin Arsavidze iqo Kronikis eterši. Გაერთიანებისთვის შექმნილი ვაშაძე ხაბაიშვილის ახალი პლატფორმა ნაციონალური მოძრაობის სრული ერთობისთვის არასაკმარისი აღმოჩნდა. ირკვევა, რომ გუშინდელი ერთობლივი განცხადებები ხაბაიშვილმა და ვაშაძემ ისე დაგეგმეს, რომ მელია და მისი თანაგუნდელები არც მიიწვიეს. ბრიფინგზე ნათქვა, მის სიახლე აღმოჩნდა მათ შორის ბაჩო დოლიძისთვის, რომელიც პოლიტიკურ ძალებს შორის გაერთიანებას სკეპტიკურად უყურებს. ოპოზიციის ნაწილი და სახელისუფლებო გუნდი თანხმდებიან, რომ ვაშაძე ხაბაიშვილის გაერთიანება არჩევნების მორიგების მორიგი უშედეგო მცდელობაა. გიორგი აბაზაძე განაცხადებს ამ თემაზე საუბარს. დიახ, ლევან ხაბაიშვილი სხვა პარტიებს მოუწოდებს გაერთიანებისკენ, თუმცა ერთობა ჯერ თავად ნაციონალურ მოძრაობაში არ არის. გუშინდელ შეხვედრაზე, სადაც გაერთიანების გეგმაზე მსჯელობდნენ, ნიკა მელიას ფლანგი საერთოდ არ მიუწევიათ. რაც შეეხება ვაშაძე ხაბაიშვილის გაერთიანებას, ნაციონალური მოძრაობის წევრი ბაჩო დოლიძე ამ ერთობის პერსპექტივას ვერ ხედავს, რადგან ფიქრობს, რომ უმჯობესი იქნებოდა პარტიებს 2024 წლის არჩევნებისთვის ცალკე ებრძოლათ. ფორმირებული არ ახარ და სადაც არ გეძახიან, იქ არ ხარ ეხლა. ჩვეულებრივი ამბავია. თავარი ამოცანა რა არის, რომ ჩვენ 51% მოვაგროვოთ პროდასალურმა ოპოზიციურმა პარტიებმა. 51 ჩათვალეთ კალათა აწერი 51. ყველამ ჩვენ ჩვენი წილი უნდა შევიტანოთ. ჩემთვის ეხლა მე პირადად ხო ხარ რომ მკითხოთ, გიორგის მიერ მოტანილი 5% გაცილებით მეტია საერთო საქმეში, ვიდრე მისი შერწყმა ნაციონალურ მოძრაობაში. მე ვერ დავიწყებ ხო მარჩეობას, ხო დავუშვათ ვინ ვის ჩაანასვებს, როგორ ჩაანასვებს, ასე შემდეგ რა. საერთო არ მიყვარს საუბარი იმაზე, დავუშვათ რაც არ ვიცი, ხო? ხა შემიძლია ხა კონკრეტულად შევაფასო ის გავითარებული მოვლენები, რასაც ხედავ და მიმაჩნია, რომ თვითონ გაერთიანება ახალი ხალხის მოყვანა კარგია, მაგრამ დამოუკიდებელ სუბიექტებს უნდა ვაცალოთ მუშაობის შესაძლებლობა. სახელისუფლებო პარტიის წარმომადგენლები გაერთიანებულ ვაშაძე ხაბაიშვილის გუნდს ახლო წარსულს ახსენებენ და ქვეყნის წინააღმდეგ ღალატჩისდებენ ბრალს. საქმე აჩნიათ, რომ საზოგადოების გარკვეული ნაწილისთვის მათი დღის წესრიგი არის მიუღებელი და გაერთიანება ამ მხრივ ვერაფერს შეცვლის. მათ ყავთ პატრონები და ისინი ასრულებენ პატრონების დავალებებს. სამწუხაროდ ეს არის ქვეყანასთან მიმართებაშიც და იმ ყოველდღიურობაში იკვეთება, რაც რადიკალიზმის სახით ჩდება ხოლმე ქვეყანაში, რაც ძალიან მძიმეა და დამაზიანებელი. არავითარი პერსპექტივა არ აქვს და შესაძლებლობა სტრატეგია აღმაშენებელს, რომ დამოუკიდებლად მოიპოვოს საზოგადოების იმ ზომის მხარდაჭერა, რომელიც უზრუნველყოფს პოლიტიკაში მისი ყოფნის შენარჩუნებას. თვითონ შიგნით ნაციონალურ მოძრაობაში დაპირისპირებული ფლანგებისთვის ახლა აქტუალურია განსაკუთრებულად ამ ფლანგების გაძლიერება ერთმანეთთან დაპირისპირების ფარგლებში. კანდიდატის სტატუსის მაძიებელი სახელმწიფოს წინააღმდეგ დღეს კამპანიის გაჩაღება, რომ თითქოს დღეს სახელმწიფო არის რუსული სტრატეგიის გამატარებელი, ანტიდასავლური და ასე შემდეგ, რასაკვირველია, ეს არის სახელმწიფოს წინააღმდეგ მავნებლობა. პარტიული გაერთიანება ეს არ არის, ეს არის ერთ ულაბაში ჩაყრა პარტიული ხმების, პარტიული სინერგიის მოტანა ეს არ არის, ეს ხმები არ იქნება განსხვავებული. ეს ელექტორატი არ არის განსხვავებული ვაშაძის ელექტორატიც, ნაციონალური მოძრაობის ელექტორატიც, სხვა ამგვარი პარტიების ელექტორატი, რომლებიც მიხელ სააკაშვილის ძილიდან ვერ გამოდიან. საბოლოოდ არის ერთი დიდი ნაციონალური მოძრაობის ელექტორატი. მე არ ამგონია აქედან რაიმეს გამოკლება ან ელემენტარულად მატება საარჩევნო არითმეტიკაში ვინმეს რამის ხელშესახებს აძლევდეს. დღეს გიორგი ვაშაძე ნაციონალურ მოძრაობასთან გაერთიანებას მნიშვნელოვნად მიიჩნევს, თუმცა არქივ შეინახება კომენტარები, სადაც ვაშაძე ამბობდა, რომ მისი ამოცანა იყო არეთანამშრომლა ნაციონალურ მოძრაობასთან, მეტიც მიხალ სააკაშვილს ბრალს სდებდა, რომ ის აძლიერებდა ქართულოსნებას და ამის საპასუხოდ მიხალ სააკაშვილი მაშინ ამბობდა, რომ ვაშაძემ გადაუხვია ბნელ მხარეს. კიდე ერთხელ ხას უსვავ, დიახ, ჩემი ამოცანა არის არც ნაციონალური მოძრაობა და არც კოციონალური მოძრაობა, არამედ 30%-იანი დიდი მონოლითი, რომელიც ამოჯავდოებული წრიდან გამოიყვანს პროცესს. ერთადერთი მაშველი რგოლი ქართული ოცნების არის პირდაპირ ვიტყვი მიხეილ სააკაშვილი. თუ
tu ești activ ura ceartuba, da tau ești revanșistul ganshadebe, zgaake teps, iseu ase ceartubași, șansi ucideba cartul ucideba să aibă zormuzda 100% zemet. Iada ca să facă ucideba. Național mudrobastan, arva pirept, ține să arcenu, arane, coaliție. Factirul ca da uite, bneu care, bneu care, arastor care. Poi la pei, da, se trece, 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 გაერთიანების პლატფორმა გუშინ საღამოს წარადგინეს ლევან ხაბაიშვილმა და გიორგი ვაშაძემ შეხვედრა დაახლოებით 10-დან 15 წუთამდე გაგრძელდა, როგორც ბრიფინგზე თქვეს, ქვეყანაში ორი დიდი პროდასავლური პარტია პატრიოტიზმის სურვილით გამარჯვებისთვის გაერთიანდა. მადლობა, გიორგი აბაზაძე საუბრობდა ქრონიკის სტუდიიდან. Premier-ministrul სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში საქართველოს ახლა დანიშნულ ელჩს შეხვდა ირაკლი ხარიბაშვილმა როლანდ ბერიძეს თანამდებობაზე დანიშნა მიულოცა და მომავალ საქმიანობაში წარმატება უსურვა. თავის მხრივ როლანდ ბერიძემ პრემიერ-მინისტრს გამოცხადებული ნდობისთვის მადლობა გადაუხადა. ბერიძე სხვადასხვა დროს საგარეო საქმეთა სამინისტროში სხვადასხვა თანამდებობაზე მუშაობდა, იყო საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი კუვეითის სახელმწიფოში. Challenge-ის ბაგაბაგებიდან გათავისუფლებული თანამშრომლების საქმეზე სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ მერი პირველ კომენტარს აკეთებს. თავის არიდების მიუხედავად გია ხარჩილავასთან გასაუბრება ქრონიკამ ნაციონალური მოძრაობის შეკრებაზე შეძლო. Challenge-ის მერი სასამართლოს გადაწყვეტილებას არ აღიარებს და საქმის გასაჩივრებას მეორე ინსტანციაში გეგმავს. Სასამართლოს გადაწყვეტილებით მუნიციპალიტეტი ვალდებულია 19-ვე მასწავლებელი სამსახურში აღადგინოს და განაცდურია უნასხაუროს. Americii sunt mier, ta sancție rebuli, sa sa marflos, toba unde gama uca, do. Argit, rara sa. Ta sa urvalie, ce înga sa ce vrea, da, bi ucobit, am asma gram. Sa ierto, sa sa marflos, sa cartul sa sa marflos, are rendoba, aram hodot sa cartul dos mosahleba, aram e civilizabuli, da sa uleti. Zodahnistii Republicii Savad Mkopos, Hopelitanam Shomlebi, Sasamartul procesi Dasulda, Procuratura Mosamartle Samiu Dagau Bulisinah de Girau Shuam Gomlobit Mimarta. Sakme Hebatina Sarishet Ahmebic Gupis Mir, Samsahure Brivim Gomareu Bizgamokanebic, Sahmtipos Kutunili Didio Denobit Tanhis Motuobit Dauplebasada, Samsahure Briv Sigalbis. Mariam Lotkipanidze, Daestro Proces Daes Pirda Piretersia, Mariam Tuvici Tukwe, Sasamartul Zgadat Kvatilebada, Rogoriam Hareta Pozicijebi. De aclamat sunt cel de aici în gamot, xadam osam martem gadat cu atila baro melmat sa procuratori shuam tgam o banatil o brudac ma copila o trei obral de bushe parda gira o tumta shuam tgam o bitcansa zrule cam erti obral de bulishem tchovashi tchutmeti ataslariani gira o danarchen samzeki ati ataslariani osam martlis gadat cu atila bitki mat obral de bulabshe parda tchuti atasilarit naklebi gira o procuratura bunem privia itchoda gira o she parda Bas am prălde bula bisușat gând, ușor o trevândeli procesie, xebodă episod, documente biscăc albe bas, tumtă, sebe arse bopski de vreți episodi romesat, am prălde bulsax, uca șeparde buli patim robade sacme xeba, mătchem tchovashi, adidi odeno bici sacem tipo tan xebis mitușe bas, sau barieris covid pandemis, perioadă sacem tipo spreden 3 milioane laris, cam ocupas republicului sau adem ocupas tuista, unda mamxdari qam tan xid, ramdeni mesartulis liabilitatia de sat al pond. Dis mobilize bair covarom pralde bulabma mitvises ora societas larze meti odenobis tanxada dagag milir qasave nakhvari milioni tanxis mitvisebats chemi dasvis qeshqopi gakhlavt stadgareshi inginer mshenebeli romasats ziritadat khonda sanjiro dokumentatsiastan urtiertoba raime finansul dokumentatsiastan raime mitvisebis an sva garemoebetan romas dakavshirebuli iqo khashtag riskhvtan aranair shekheba arkonia მისმე მარც აყენებული მუხლის არის ნაკლებად მძიმე მუხლი მოგეხსენებათ და ნაწილობრივ აღიარებს ამ ეტაპზე ბრალს საქმე ეხება რესპუბლიკის საავადმყოფოს რემონტის საკითხს როდესაც უნდა მოხდარიყო კოვიდ პაციენტთა საცოლ ფონდის გაზრდა და სწორედ აღნიშნული თანხების დაუფლება მოხდა მანამდე სხვა ბრალდებულების მიმართ, რომელსაც უკვე აკვატიკონიძების სახით პატრონობა აქვს შეფარდებული. დღევანდელ სხდომაზე აკვატიკონიძების სახით ბრალდების ხარე ითხოვს გირაოს რესპუბლიკური საავადმყოფოს სამი თანამშრომლის მიმართ, რომლებმაც გააყალბეს დოკუმენტები, რათა იმ სამ ბრალდებულს, რომლებსაც უკვე შეფარდებული აქვს აკვატიკონიძების სახით პატრონობა,
გაადვილებოდა სამთანხების დაუფლება. ამ შემთხვევაში გია იმიტომ არის გათვალისწინებული, რომ მათ მხოლოდ დოკუმენტები გააყალბეს და ისინი თანხებს არ დაუფლებიან. Documentele care au fost acceptate pentru a fi brăzneți la obrajare pentru cei niște negoți. În acest moment, toți domnii care au fost august astăzi, meșteșcanul Trump, tăgătul schema de corupție scandalze, camuzi de procuratură, jandarmii și ministrul și de audit este ascuns să apuzeze de aici. Adlobă Mariam Lurki Paridzem, Gagwatsnot, Pilisi Sakalakos, Samartos, Gadat Kvadileva. Tbilisis budget sahsrebis endoprotezirebis programa emateba budgeti 500000 larit ganisazgvreba kve programa mukhlisa da menj bardzaqis endoprotezirebis saqirobis mkhone pirebisatvis operatsiis dafinansebas gulisxmobs eti mokhalakis dasafinanseblat 6000 lariya gansazghruli aghnishun sakitghze dges tbilisis sakrebulos jamtelobis datsvisa da sotsialur sakitghta komisiis khdomaze imchcheles da sakitghs sakrebulos uakhules khdomaze gansakhiluelat dadebiti rekomendatsia misses programa Auriatas, 23 წლის სექტემბრიდან ამოქმედდება. Mulțumesc, მადლობა გადავხადო ყველას, ვინც ჩართული იყო ამ პროექტის პროგრამის შემუშავებაში. Ასევე მინდა აღვნიშნო, რომ იზრდება აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვების programași ჩართულობის რაოდენობა 400 ერთეულით. Უმნიშვნელოვანესი პროგრამის დაფინანსებას ვიწყებთ ჩვენი თანამოქალაქეებისათვის, რომელიც ეხება ენდოპროთეზირებას. Სექტემბრის თვიდან ვიწყებთ ძვირადღირებული კოქსართროზის ოპერაციების დაფინანსებას, რომელიც ძალიან ბევრ ჩვენ თანამოქალაქეს შეეხიდება. Tbilisis მერეის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურმა გლდანის რაიონში სარაჯიშვილის გამზირზე არსებული შუაზოლის გამწვანება, ასევე სარაჯიშვილის სკვერისა და ლიბანის ქუჩაზე არსებული სკვერის რეაბილიტაცია დაასრულა. Საუბარია 5 ჰექტარზე მეტი ტერიტორიის რეაბილიტაცია მოწყობაზე. Sarajishvilis gamzirze arsebul shua zolshi, Sarajishvilis skversa da Libanis skverši moeco velo da saphekhmavlo bilikebi, sabavsho da sportuli moednebi, damontajda gareganatebisa da video metolgureobis sistemebi. Skverši damontajda inventari da ashenda sportuli moedani, chatarda gamzvanebistvis saqiro qvela ghonistieba. Proektebis ghirebuleba 8 million larshi adgens. Ganakhlebuli sivrce dges dedakhalakis merma daatvaliera. Კონიაკის დასახლებაში თქვენიცით რომ გზა გამყოფი სივრცე სადაც წლების განმავლობაში ტრამვაი გადიოდა და წინა ხელისუფლების დროს იქნა აღებული ეს სივრცე იყო მიგდებული 2.5 კილომეტრიანი გამყოფი შუაზოლი მთლიანად იქნა მოწესრიგებული სადაც გაკეთდა ველობილიკი სასეირნო სივრცე მოეწყო გამწვანება გარდა ამისა ამ პროექტის მარგლებში რეაბილიტირდა Sarajishvilis skveri, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ საპარკინგო სივრცე იყო ძირითადად დიდი ავტომობილებისთვის, ასევე ლიბანის სკვერის პროექტიდან ხორციელდა. Ჯამურად 5 ჰექტარზე ცოტა მეტი ფართობის რეკრეაციული სივრცის რეაბილიტაცია ჩატარდა. Მოეწყო საფეხმავლო ბილიკები, ველობილიკი, გამწვანებისთვის საჭირო ყველა ღონისძიება, დაიღო დაახლოებით 7500 ხე და ბუჩქი 4000 კვადრატულ 40000 კვადრატულამდე ფართობზე დაითესა ბალახი და პროექტის ჯამურმა ღირებულებამ შეადგინა დაახლოებით 9 მილიონი ლარი. Generalul procuratorii Mimartuis Sapuzvelze, Kobuleci, Momhtarim Klelubis, Pact Zebral de Buliga, Ertiene Bul Samepos și Dag, Aves Sagamud Zebo Uzrebam, Gaertiene Bulis Samepos, Competentul Uzrebas, Bral de Bulis Extradiții și Uamdgom Lubitu, Kob Mimartada și Sabamisi Masale Bimiazota. Procuratorii Smirz Argenili, Documentații Sapuzvelze, Dag, Gaertiene Bulis Samepos și Sabamisi Samsahure Bismir, Gaze Ulis Akmenu Bishedegat, Westminsteris Magistrati Mosamartlis, Brzane Bisapuzvelze, Danașa Ulis Chamdeni Piri, Oriatas Uzte Summit list, Texmetiv list, da, ca o este masa extradiție, patim ruba și evarda. Cronica reclamă și MDGram de nimic ucide apnute. Cronica ursa azi amidas sulebuliat, riscul la siahleski gaitanet imediniu și ce se.